ვისაც შაკიკი არ გაქვთ და არ გამოგიცდიათ უბრალოდ ეს რამხელა ტკივილი და რა საშინელება არის, ალბათ ვერ გაიგებთ. აი ეს მხარე ხა ვგრძნობ უბრალოდ, რომ ნელ-ნელა თვალი დამეხუჭება ტკივილისგან. ეს არის საწყისი ეტაპი ჩემი შაკიკის, იქიდან გამომდინარე, რომ როცა ძალიან მტკივა უკვე, მაგ დროს უბრალოდ სიბნელეში ვწევარ და მობილურსაც ვერ ვუყურებ და საერთოდ ვერც ვლაპარაკობ, ისე ცუდად ვარ. ძალიან საწყის ეტაპზე თუ არ დავლიე წამალი, მოკლედ ძირითადად არ მუშაობს ხოლმე. შეიძლება დღეს მთელი დღე უბრალოდ დავკარგო, ვერაფერი სიეტლი და ვერაფერი საერთოდ ვერ ვნახო, იქიდან გამომდინარე, რომ თავის ტკივილი არ გამიყვიჩდეს. უბრალოდ მართლა ლოცვას ვაძლიერებ, რომ იმოქმედოს წამალმა. მე რა წამალიც შედარებით მშველის ხოლმე, როცა თავის ტკივილი მეწყება და ვსვამ, არის ექსედრინი. ამერიკაში, რასაც ვსვამ ხოლმე. ჯოჯოხეთური დღე არის ყველა ის დღე, როცა შაკიკი მაქვს და ყველაზე საშინელებაა, რომ უბრალოდ ვერაფერს ვერ ვუპირისპირებ ამ ტკივილს.